Ფინგი გამოიმართა, მაგდა რამდენიმე წუთის წინ, სადაც გამოცხადდა ბოლო მონაცემები, რომელიც ეხება ამ მრჩეველთა აქტივობას, ეს არის 49.9% დაახლოებით 2%-ით ნაკლები, ვიდრე პირველ ტურზე. მოდი ახლა ბრიფინგიდან მოკლე მონაკვეთი მოვისმინოთ. კენჭისყრის პროცესი დასრულდა. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 1.025.406 მომრჩეველმა, რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 49.9%-ია. დედაქალაქში კენჭისყრაში დღის განმავლობაში მონაწილეობა მიიღო 478.642 მომრჩეველმა. სრულად იყო დაცული COVID უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რეგულაციები, ცალკეულ შემთხვევებში დაფიქსირდა პროცედურული ხარვეზები, თუმცა აღნიშნული არ გამხდარა ხმის მიცემის პროცესის შეწყვეტის საფუძველი. საარჩევნო ადმინისტრაციისთვის სწორედ ახლა იწყება განსაკუთრებული საპასუხისმგებლო ხმის დათვლის ეტაპი, მინდა მოუწოდო ყველა დონის საარჩევნო კომისიას დაიცვან საარჩევნო კანონმდებლობით გაწერილი ნორმები. საარჩევნო უბნები კანონმდებლობის შესაბამისად 20 საათზე დაიხურა და ახლა უკვე მიმდინარეობს ხმის დათვლის პროცესი. იმ საარჩევნო უბნებზე, სადაც რეგისტრირებულ ამომრჩეველთა რაოდენობა 300-ზე მეტია, ხმის დათვლის პროცესის ვიდეო გადაღება მიმდინარეობს. მას შემდეგ, რაც შედგება საუბნო შემაჯამებელი ოქმები, ისინი გადაეცემა შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისიებს. საოლქო საარჩევნო კომისიები მათ დაასკანერებს და უმოკლეს ვადაში მოეწოდება ცესკოს. ხოლო ჩვენ მიღებისთანავე ეტაპობრივად ავტვირთავთ სპეციალურ ვებგვერდზე result.cc.gov.gr. რაც შეეხება საჩივრებსა და დარღვევებს, ბოლო ინფორმაცია არ მაქვს ზუსტი რაოდენობა, თუმცა დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ არ არის რაიმე ისეთი ტიპის საჩივარი, რომელიც მოახდენს, ასე ვთქვათ, გავლენას ამ შედეგებზე, იყო ძირითადად პროცედურული დარღვევები.